ბორჯომის ახალგაზრდულმა ტრენინგ ცენტრმა სასწავლო წელი დაჯილდოების ღონისძიებით შეაჯამა. დაჯილდოვნენ სხვადასხვა კონკურსებსა თუ კონფერენციებში მონაწილე წარმატებული მოსწავლეები, ასევე პედაგოგები. ჯილდო 240 მოსწავლეს და 30-მდე პედაგოგს გადაეცა. ჯილდოვდებიან მოსწავლეები, რომლებმაც შემოქმედებით კონფერენციაში მიიღეს მონაწილეობა. მათ მიიღეს მონაწილეობა როგორც ლიტერატურის, ისტორიის, ეკოლოგიის სხვადასხვა სექციებში, ასევე ხელოვნების კუთხით. ასევე ჯილდოვდებიან მოსწავლეები, რომლებმაც საერთაშორისო პროექტებში მიიღეს მონაწილეობა და პედაგოგები, რომლებიც აქტიურად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო კომპანია ბორჯომს, ხელმძღვანელობას, ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიას და საკრებულოს იმ დიდი დახმარებისა და თანადგომისათვის, რასაც ისინი მომავალი თაობისათვის აკეთებენ. მინდა მადლობა გადაუხადო IDS ბორჯომს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ტრენინგ სეტის დაფუძნებაში მიიღო მონაწილეობა, ასევე ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩართულია იმ პედაგოგებს, იმ ხელმძღვანელობას, რომელიც ჩართულია ამ კარგ საქმეში და ეს ნამდვილად კეთილი საქმეა, როგორც ჩვენი ქალაქისათვის, ასევე ჩვენი მომავალი თაობისათვის. ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან კარგი იქნება, თუ კი მეტი უფრო მეტი ახალგაზრდა იქნება ჩართული, რადგან მეტი განათლებული თაობა ჭირდება ჩვენს ქვეყანას. ტრენინგ ცენტრი 2012 წლის დეკემბერში შეიქმნა და ბორჯომის პირველი ჩამომსხმელი ქარხნის ადმინისტრაციულ შენობაშია განთავსებული. ბორჯომელ მოსწავლეებს საშუალება აქვთ უფასოდ შეისწავლონ უცხო ენები, კომპიუტერული პროგრამები, მათემატიკა, ქართული ენა და ლიტერატურა. ცენტრში ასევე ფუნქციონირებს ერთწლიანი კურსი აბიტურიენტებისთვის, ხელსაქმის, ხატვის, პიროვნული განვითარების, ეკოლოგიური და სხვა კლუბები. კომპანია ბორჯომა 10 წლის წინ ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ჩაუყარა საფუძველი ბორჯომის ტრენინგ ცენტრის დაფუძნებით. ეს არის ადგილი, რომელიც ბორჯომში და მის შემოგარენში მცხოვრებ ბავშვებს აძლევს შესაძლებლობას, რა თქმა უნდა, სრულიად უსასყიდლოდ აიმაღლონ ცოდნა მათთვის საინტერესო მიმართულებით და მე ძალიან მიხარია, რომ უკვე 10 წელია წარმატებით აგრძელებს ფუნქციონირებას ჩვენი ტრენინგ ცენტრი და მინდა თითოეულ ჩვენს მოსწავლეს მიულოცა დღევანდელი დღე და წარმატებები უსურვო. ფიქრობ ბორჯომში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო დაწესებულება ახალგაზრდებისათვის ვინაიდა და აქ ვიღებთ როგორც პიროვნული განვითარების განათლებას, ასევე ჩვენ ერთად ვატარებთ ძალიან კარგ დროს და ასევე შემეცნებით კონფერენციებს ვატარებთ, როგორც არის დღეს, ვინაიდან სხვადასხვა სექციებში მიღებული ჯილდოებისათვის ბავშვები ჯილდოვდებიან, რომლებმაც დაწერეს ესეები და არის ძალიან საინტერესო და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი დღევანდელი დღე. წელს პირველად დავიწყე ტრენინგ ცენტრში სიარული და ძალიან მომწონს, რადგან გვაქვს თავისუფლება, მასწავლებელი გვახატინებს თავისუფალ თემებსაც, მომწონს ძალიან ხატვა თვითონ თემასწავლებელიც და კარგად ვგრძნობ ტრენინგ ცენტრში თავს. ტრენინგ ცენტრი ახალ სასწავლო წელს და მოსწავლეთა მიღებას სექტემბერში დაიწყებს. ზაფხულში კი წარჩინებული მოსწავლეებისთვის საზაფხულო ბანაკი იგეგმება. 2012 წლიდან დღემდე ტრენინგ ცენტრში 5000-მდე ბორჯომელმა მოსწავლემ და აბიტურიენტმა მიიღო განათლება. ცენტრის მთავარი მიზანია ბორჯომელი მოსწავლეებისთვის ხელმისაწვდომი გახადოს ხარისხიანი განათლება. საშუალება მისცეს მომავალ თაობას შეისწავლონ მათთვის საინტერესო საგნები, აიმაღლონ ცოდნა და შეიძინონ დამატებითი უნარები.